საზოგადოებრივი პოზიცია პირდაპირ ეთერშია და ჩვენ საქართველოში მეზღვაურების მდგომარეობაზე ვსაუბრობთ. გადაცემის მეორე ნაწილში ჩვენ ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემიის პროექტების მართვის, ინტერნაციონალიზაციისა და კარიერული მხარდაჭერის დეპარტამენტის უფროსი თეონა ძნელაძე შემოგვიერთდა. მოგესალმებით, ქაბატონ თეონა. მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა რომ გვეწვიეთ. მადლობა თქვენ. და გადაცემის მეორე ბლოკი, რითაც მინდა დავიწყო, ისევე ისეთი საკმაოდ მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ არა მარტო ამ სფეროში ყველა სფერო დღეს 21 საუკუნეში მოითხოვს რაღაცა სტრატეგიული დოკუმენტის არსებობას, რომელიც არის ერთგვარი სახელმძღვანელო დოკუმენტი და რომელიც რაღაცა გვეხმარება, რომ უფრო მოკლე ვადაში და უფრო ეფექტურად განახორციელოთ რაღაც რეფორმები და მივიღოთ უკეთესი შედეგი. რომელიც არ გვაქვს, ხო, ბატონ თემურ, ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ნაწილი იყო, რომელზეც თქვენ ხო, მკვლევარებმა დაასკვნეს. თორცდები ეს დოკუმენტი უკვე იქნება, ხო? იქნება. უკვე იქნება, უკვე მიმდინარეობს მუშაობა საზღვაო ტრანსპორტის სააგენტომ ევროპასთან ასოცირების ხელშეკრულების პროექტის ფარგლებში მოიწვია ექსპერტები, რომლებიც ჩართული არიან ჩვენთან ერთად ამ დოკუმენტის შემუშავებაზე, უკვე იდენტიფიცირებულია ძირითადი მიმართულებები, მათ ჩაატარეს ქონდათ შეხვედრები, ანუ და საქართველოს პირველად ექნება საზღვაო სტრატეგია, რომელიც ეს დოკუმენტი გვექნება მარტის და რა იქნება პრიორიტეტი, ქაბატონ ნინო, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ახლა ჩვენ გამოწვევები რაც იყო, ამაზე კიდევ ვისაუბრებთ ალბათ ჩვენს ახალ სტუმართანაც, რომელიც ახლა ხან შემოგვიერთდა, მაგრამ როგორ ფიქრობთ, რა იქნება ყველაზე მთავარი ხერხემალი ამ სტრატეგიის? და რა უნდა იყოს? სტრატეგია, რა თქმა უნდა, სტრატეგიის ჩამოყალიბებამდე ექსპერტებმა შეაფასეს, რა სიტუაცია არსებობს დღეს ქვეყანაში საზღვაო მიმართულებით, სადაც გვაქვს პრობლემები და რა პოტენციალი გაგვაჩნია. მოხდა ყველაფრის იდენტიფიცირება და საბოლოოდ შეჯერდებიან რა მიმართულებები განისაზღვრება სტრატეგიულ მიმართულებად. აუცილებლად ვიცი რომ არის საზღვაო განათლება, რადგან აღინიშნა რომ ასეთ პატარა ქვეყანას 3 მილიონიან ქვეყანას თუ 4 მილიონიან ქვეყანას როცა გააჩნია ყავს 11,000 მეზღვაური, ეს საკმაოდ დიდი ციფრია დამერწმუნეთ, მაშინ როდესაც ევროპაში საკმაოდ დიდი საზღვაო ქვეყნებს უკვე ძალიან მცირე მეზღვაურები ყავს და არის საზღვაო განათლება, არის პორტების განვითარება და აქვე დავძენ რომ ჩვენ მუშაობთ ერთიანი ფანჯრის პრინციპზე, როდესაც გეიმი შემოვა საქართველოს პორტში, მას ექნება წვდომა ყველა მომსახურებაზე ერთად, იქნება სხვადასხვა თუნდაც გემშენებლობის განვითარება და სხვადასხვა საზღვაო მიმართულებების, ასე ვთქვათ, ისევ წამოწევა თავის დონეზე. რაც მთავარია, სახელმწიფოც ხედავს უკვე რომ ზღვას აქვს თავისი მნიშვნელოვანი ფუნქცია ეკონომიკის განვითარებაში და საკმაოდ დიდი არის ჩართულობა და მხარდაჭერა მთავრობისაგან. მადლობა, ქაბატონ თეონასთან გადავალ, მაცნეს სტუდიიდან გვერდება. კიდევ ერთხელ ვიტყვით, ქაბატონ თეონა, გვადევნებდით თვალს ალბათ გადაცემის პირველ ნაწილში ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ განათლებაზე და პრობლემებზე, რაც დასაქმებისას არსებობს მეზღვაურებისთვის. თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად კონკურენტუნარიანი კადრები არიან? კადრები, რომლებიც ჩვენთან ამთავრებენ საზღვაო სასწავლებლებს და მოთხოვნა როგორია დღეს მათზე? მინდა აღვნიშნო, რომ ბათუმის სახელმწიფო საზღვაო აკადემია მუდმივად მუშაობს განათლების ხარისხის ამაღლებაზე. ჩვენ გეზი ავიღეთ ინტერნაციონალიზაციაზე, მუშაობთ საერთაშორისო პარტნიორებთან. ჩვენი მაგალითად ძირითადი პარტნიორი დღევანდელ დღეს არის ფლენსბურგის უნივერსიტეტი. ეს არის საკმაოდ მაღალი რეიტინგის მქონე უნივერსიტეტი გერმანიიდან. ამ უნივერსიტეტის პროფესორებთან ერთად, რომლებიც არიან ჩართული ჩვენ საგანმანათლებლო საქმიანობაში, ჩვენ მუშაობთ იმაზე, რომ ავამაღლოთ ჩვენი საგანმანათლებლო პროგრამების ხარისხი. ჩვენ რამოდენიმე ვიზი გავახორციელებთ ფლენსბურგის უნივერსიტეტში, შევისწავლეთ მათი ინფრასტრუქტურა, მეთოდოლოგია. აკადემიის ორი პროფესორი იყო წასული ორკვირიანი კვალიფიკაციის სამაღლებლად ფლენსბურგის უნივერსიტეტში, ასევე ახლა ორი პროფესორი აკადემიის მიემგზავრება ფლენსბურგში ტრენინგზე, რომელიც ჩვენ ფლენსბურგის უნივერსიტეტმა უფასოდ შემოგთავაზა. და ასევე თებერვლის ბოლოს ველოდებით ფლენსბურგის უნივერსიტეტის პარტნიორებს ჩვენთან სტუმრად ისინი ჩაუტარებენ ტრენინგებს ჩვენი აკადემიურ პერსონალს მეთოდოლოგიასთან დაკავშირებით
შეფასების მეთოდოლოგიასთან დაკავშირებით, როგორ ჩაატარონ ეს თვითონ კადრების, ადამიანების, რომლებიც ასწავლიან, თუმცა მე ვიტყვი იგივე კვლევიდან გამომდინარე, რომ არის ესეთი პრობლემაც, რომ მოქმედ მეზღვაურებს არ სურთ, ნაკლებია მსურველი უпроსწორად მეზღვაური, რომელსაც უნდა რომ თავისი პრაქტიკული ცოდნა გაუწიოს, რაღაცა სასწავლო პროცესებში ჩაერთოს და აი ამ კუთხით როგორ არის მდგომარეობა და როგორ ფიქრობთ, რატომ არის ასეთი ტენდენცია, რომ პრაქტიკოს მეზღვაურს არ სურს იმუშაოს სტუდენტებთან? დიახ, თქვენ სწორად ბრძანეთ, მოქმედ მეზღვაურებს არ სურთ ჩაერთონ სასწავლო პროცესებში, თუმცა ჩვენ ვახერხებთ მოვიზიდოთ და მოტივირება მოვახდენოთ მეზღვაურების და მუდმივად მუშაობთ იმაზე, რომ მოვიზიდოთ ახალი კადრები, გავზარდოთ ეს კადრები, ჩავტაროთ ტრენინგები მეთოდოლოგიაში, ჩავთოთ სასწავლო პროცესში, დავაინტერესოთ, შევთავაზოთ რაღაცა შეიძლება განსხვავებული ხელფასები, ახალი პროექტებში ჩართვა, კვლევითი პროექტებით დაინტერესება, საერთაშორისო პარტნიორებთან ურთიერთობა და ძალიან საინტერესოს ამ პროფესიას. მაყურებელი გველოდება, ვუპასუხოთ და მე მექნება ისევ თქვენთან შეკითხვა. საღამოშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ? გამარჯობათ. ტელევიზორს ჩაუწიეთ და ისე ისაუბრეთ? ბატონო? გამარჯობათ. მე მყავს შვილი, რომელმაც დაამთავრა ამრი სასწავლებელი. ძალიან ცუდად ისმის, ხაბატონო, ჩემი თხოვნა იქნება, რომ თავიდან გადმორეკოთ და ისე გვესაუბროთ, რომ ტელევიზორს ჩაუწიოთ ხმა. არ გვესმის თქვენი ხმა, ბოდიშით. კარგით, ხაბატონ თეონა, ისევ თქვენთან საუბრით გავაგრძელებ, აი დასაქმება ყველაზე მეტად აი სტუდენტიც ყავდა ჩვენ პირველ ბლოკში სტუმარი და სტუდიაშიც ძალიან ბევრი ვისაუბრეთ. თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ? რატომ უჭირთ ქართველ მეზღვაურებს დასაქმება და თქვენი თვალით დანახული გამოსავალი სად არის? ანუ რა შეიძლება გაკეთდეს და ვინ უნდა გააკეთოს ეს ცვლილებები იმისთვის, რომ სურათი იყოს გაცილებით უკეთესი? დასაქმების მაჩვენებელი, როგორც აღნიშნა ჩვენმა სტუმრებმა, საკმაოდ მაღალი არის. აი ნავიგაციის უნივერსიტეტმაც აღნიშნა, რომ მაღალი მაჩვენებელი აქვს, იგივე მაჩვენებელი გვაქვს ჩვენ. შეგვიძლია ვთქვათ, რომ 80% ჩვენი სტუდენტები, კურსდამთავრებულების დასაქმებული არის. თუმცა, როგორც ხალბატონო ნინომ საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს წარმომადგენლად ბრძანა, ჩვენი მეზღვაურები არიან დასაქმებული საერთაშორისო ბაზარზე. ამიტომ ჩვენ უნდა უზრუნველყოთ მაღალი ხარისხის განათლება, რომ მათი კვალიფიკაცია და კომპეტენციები შეესაბამებოდეს მაგალითად ევროპულ მაღალ სტანდარტებს. აი ზუსტად ამისთვის ჩვენ თანამშრომლობთ ევროპელ პარტნიორებთან, რომ უზრუნველყოთ მაღალი კომპეტენციის სტუდენტების გამოშვება. მადლობა. კიდევ ერთი მაყურებელი ყავს სატელეფონო ხაზზე. საღამომშვიდობისა, თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ, გისმენთ? საღამომშვიდობისა. გისმენთ, შეგიძლიათ დასვათ შეკითხვა. მე ვარ მოქმედი მეზღვაური. დიახ. ის რასაც თქვენ ახლა ლაპარაკობთ, ძალიან ბევრი საკითხი კარგია, მაგრამ ძალიან ბევრ საკითხში უფრო ტყუილი გამოისახება. რადგანაც ჩვენი კურსდამთავრებულები პრაქტიკულად 80% ვერ ნახულობს თავის ადგილს საზღვაო ფლოტში. პირველ რიგში ეს არის პრობლემა პრაქტიკისა. პრაქტიკის პრობლემა, აი ეს უნდა შეგხვდათ. რატო ვერ მიდის პრაქტიკაზე კურსდამთავრებული? იმიტომ რომ ჩვენ მესამე საფეხური ვართ. როდესაც საქმეს ვაწარმოებთ, რომ წავიდოთ პრაქტიკაზე. ბოდიში, ბატონო, დაიკარგა თქვენი ხმა სამწუხაროდ. მე როგორც გავიგე, დასაქმებასთან დაკავშირებით საუბრობს ყოფილი მეზღვაური ვარო, მაგრამ რაღაცა პრობლემები მაინც ან ვერ მივხვდი რაზე საუბრობ და ვერ გავიგე. დიახ, მაგრამ კომპონენტი არის, რომელიც უმუშევრობის გამოწვევები. რაზეც ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ პრინციპში. ასევე რაც სახელდებოდა იგივე რეკრუტორი კომპანიებიდან იყო უცხოენის არაშესაბამისი დონით ფლობა, რაც ზოგადად პრობლემა არის. თუმცა ვიცი რომ აი მხრივად საკმაოდ სასწავლებლები ძალიან ბევრს მუშაობენ იმისათვის რომ მეთოდოლოგია და მიდგომების შეცვალოს და დარწმუნებულია რომ ჩვენი კურსდამთავრებულები უფრო მეტად კონკურენტუნარიანები გახდებიან შრომის ბაზარზე და საამისოდ დასაქმების სააგენტოს გეგმას უფრო მეტად კოორდინირებული მუშაობით დაიხმაროს
ემთავარ მიზნის მიღწევაში. მე ხომ მონაწილეობას ვღებულობ ჩვენ პარტნიორ ორგანიზაციებთან ერთად ევროკავშირის მიერ გამოცხადებულ საგრანტო კონკურსში, რომლის ფარგლებშიც დარწმუნებული ვართ გამარჯვების შემთხვევაში გვექნება ჩვენ შესაძლებლობა უფრო ჩვენი წვლილით შევიტანოთ იგივე ახალი მოდულების შემუშავებაში, რომელიც არც თუ ისე იაფი სიამოვნებაა დამერწმუნებით და ექსპერტების ჩართულობაში, ასევე უცხოური გამოცდილების გაზიარების თვალსაზრისით და ისევ და ისევ ამბობ, რომ ყველაზე მთავარი არის სწორედ ამ ინსტიტუტებს შორის კოორდინირებული მუშაობა და ერთიანი სამოქმედო პოლიტიკის ჩამოყალიბება, ვინ რას აკეთებს და რით შეგვიძლია ერთმანეთს ხელი გაუწოდოთ და აქ რა საკვირველია მნიშვნელოვანია როგორც დამსაქმებლების პოზიცია, ასევე დასაქმებულების უფლებების და დამცველთა პოზიციაც გასათვალისწინებელია რასაკვირველია. უფლებების შესახებაც საკმაოდ ისეთ არიციან ხოლმე რისი უფლება აქვს და დამსაქმებლებთან აწყდებიან პრობლემებს. აუცილებელი არის მეზღვაურის თვით მეზღვაურების გათვითცნობიერება იმასთან დაკავშირებით, როდესაც კონტრაქტს აწერენ ხელს, რას უნდა ელოდენ ამ კონტრაქტიდან, როგორ დაიცვან თავი, რა უნდა მოითხოვონ გემფლობელიდან. ამისათვის საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო ყოველთვის მზად არის ნებისმიერი კონსულტაცია გაუწიოს მეზღვაურს. გვაქვს ცხელი ხაზი, რომელიც 24 საათის განმავლობაში მუშაობს. და ვერ ვიტყვით, რომ დღეს არ არის მეზღვაურის დასაქმების პრობლემა. სწორედ ეს და საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს არ ეშინია ამ პრობლემების იდენტიფიცირების. სწორედ რადგან არის პრობლემა, ვცდილობთ, რომ მოინახოს რაღაც მექანიზმები ამ პრობლემის აღმოსაყრელად. სწორედ ამისთვის გადაიდგა მთავრობასთან შეთანხმებული კადეტების უზრუნველყოფის პროექტი. სწორედ ამას ემსახურება სააგენტოს მიერ შექმნილი ახალი პორტალი მეზღვაურთა დასაქმების შესახებ. ეს არის sifars.gov.g და მინდა მოუწოდო ყველა მეზღვაურს, რომ იყვნენ უფრო აქტიურები, შეავსონ თავისი CV-ები, განათავსონ თავისი CV-ები, ისწავლონ გემფლობელებთან. თავიანთ თავს პოპულარიზაცია თვითონ უნდა გაუწიონ, ხაბატონინა თქვენ ამის. უნდა გაუწიონ თავიანთ თავის პოპულარიზაცია, თვითონ უნდა შესთავაზონ თავიანთი თავი გემფლობელებს საერთაშორისო ბაზარზე. უნდა იცოდნენ რა არის გემფლობელის მოლოდინი, იცით? და უნდა ხვდებოდნენ, რომ აუცილებელია იყვნენ პროფესიონალები და უნდა იცოდნენ, რომ ეს არის პროფესია, რომელიც მუდმივ რეჟიმში მოითხოვს განვითარებას. ეს არის პროფესია, რომელსაც აუცილებლად ჭირდება ყოველთვის კითხვა, განვითარება და ასე შემდეგ. არ შეიძლება დღეს მიიღო განათლება და თქვა, რომ თქვენ იქნებით კაპიტანი ხვალ. ეს არის ყოველთვის განვითარებაზე ორიენტირებული პროფესია და მეზღვაურს თუ ეცოდინება როგორ განვითარდეს, მით უმეტეს ტექნოლოგიური განვითარებისა და ცვლილების პერიოდში. უნდა იცოდნენ, სად ნახონ ახალი რეგულაციები, რა მოთხოვნებია გარემოს დაცვის კუთხით, ტექნოლოგიური. აი ახლა ხან შემატყობინა პროდიუსერმა ყურში Facebook გვერდზე წერს ერთ-ერთი მაყურებელი, რომ კადეტები არ ჭირდება არავის და იფიქრეთ იმაზე, რომ დავჭირდეთ ჩვენ, იმიტომ რომ დავამთავრეთ უნივერსიტეტი და წასასვლელი არ გვაქვს. ძალიან მიუხედავად იმისა, რომ თქვენ რაღაცა ციფრებში საუბრობთ, რომ დასაქმებული სტუდენტების თუ ყოფილი კურსდამთავრებულების დიახ დასაქმების პროცენტულად მაღალია მათი რიცხვი, მაინც ძალიან ბევრია ისეთი სტუდენტები თუ კურსდამთავრებულები, უფრო სწორად, რომლებიც ვერ ახერხებენ. ქაბატონ თეონა, ვისაუბრეთ ჩვენ რაღაც პრობლემებზე, გამოწვევებზე და არ გვისაუბრია, აი მაგალითად მოახერხა კურსდამთავრებულმა, წავიდა ერთხელ, გააფორმა ხელშეკრულება 6 თვიანი, 9 თვიანი წელიწადნახევრიანი და დაბრუნდა. მაგრამ აი ეს დამსაქმებელი მეორედ აღარ უგრძელებს, იმიტომ რომ აღარ ჭირდება ან სხვა აიყვანა. ძირითადად არის ხოლმე ერთჯერადი ხელშეკრულებები. როგორ ფიქრობთ, რატომ ხდება ასე? მიუხედავად იმისა, რომ შესაძლოა საკმაოდ წარმატებული კადრიც იყო, რაღაც განათლებაც ჰქონდა, უნარებიც ჰქონდა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ხო, ანუ ერთჯერადი ხელშეკრულებებია, რომ დაბრუნდება ერთხელ უკვე ნაოსნობიდან, თავიდან უნდა ეძებოს დამსაქმებელი, თავიდან უნდა ეძიოს. იშვიათად ხდება. ძალიან ბევრი ვიცი, ჩემს ირგვლივ მეგობრებიც, მათ შორის ბატონო, როგორც ერთჯერადი ხელშეკრულების საზღვაო სფეროში კარგ კადრებს ყოველთვის იტოვებენ. ჩვენთან კომპანიები, გემფლობელები, საკრუინგო კომპანიები მოდიან გასაუბრებებზე წელიწადში რამოდენიმეჯერ. ჩვენ ხელს უწყობთ ყველანაირად ინფორმაციის გავრცელებაში, ეს ყველაფერი არის გამჭვირვალე ყველა
სტუდენტს შეუძლია დაესწროს გასაუბრებას, მიიღოს მასში მონაწილეობა. ჩვენ ვეხმარებით მომზადებაშიც კი გასაუბრებისთვის ხელს უწყობთ, რომ მაინც ნერვიულობის ფაქტორიც რომ მოიხსნას და უფრო გაიხსნას და კარგად გაიაროს სტუდენტმა გასაუბრება. და გემთხვევი ყოველთვის ეძებს ისეთ კაცს, რომელიც იქნება კარგი მოსწავლე, კარგი მოსწრების, რომელსაც შეუძლია კარგად ისწავლოს, განაცხადოს და დატოვოს მის კომპანიაში. ეს აპრობირებული პრაქტიკაა თან უმაღლეს სასწავლო დაწესებულებებში რომადროთ ერთმანეთს. აპრობირებული პრაქტიკა არის, როცა პრაქტიკის და დასაქმების სამსახური უტარებს ინსტრუქტორს საკუთარ სტუდენტებს იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ უნდა გაიარონ გასაუბრება, როგორ უნდა შეადგინონ საკუთარი დოკუმენტაცია, მე იწვევს დამსაქმებლებს სახელშეკრულებო ურთიერთობები ვისთანაც აქვს და უკვე დამსაქმებელთან სტუდენტის გასაუბრებას უზრუნველყოფს და პრაქტიკულად ეს არის პირველი ეტაპი საიმისოდ, რომ მოგვარდეს აი სწორედ პირველადი პრაქტიკის საკითხები მოგვარდეს და ელემენტარულად ჩამოუყალიბდეს სტუდენტს მომავალ-მეზღვაურს, რომელზე ალბათ ომანინამ ძალიან სამართლიანად აღნიშნა, რომ რომელსაც უნდა ჩამოუყალიბდეს საკუთარი თავის წარდგენის ბაზარზე, საკუთარი თავის სწორად შეთავაზების და ნუ რაც მთავარია საკომუნიკაციო უნარჩვევების დახვეწის უნარები აუცილებლად უნდა ჩამოუყალიბდეს და გამომუშავდეს ჩვენ ძალიან ინტენსიურად, არა მხოლოდ ჩვენ ყველა საზღვაო უმაღლესი სასწავლო დაწესებულება ცდილობს ამის გაკეთებას და მე მინდა ქალბატონ ნინოს გამოვეხმაურო აი მასთან დაკავშირებით, რომ მათ ბაზები შექმნენ და რომ ისინი უწყობენ ხელს ძალიან მეზღვაურთა დასაქმებას და ხაზგასმით მინდა აღნიშნო, რომ ის რაც საზღვაო ტრანსპორტის სააგენტომ გააკეთა უკანასკნელი წლების მანძილზე არის კოლოსალური შრომა. ანუ მე ბოლო 10 წელია ვმუშაობ საზღვაო დაწესებულებაში და რეალურად შემიძლია შევხედო, რომ ვითარება თქვა 10 წლის წინ და ვითარება დღეს. ეს არის კოლოსალური ნახტომი მთელი ქვეყნისთვის და ამ ნახტომის საშუალება მთელს ქვეყანას მიეცით თქვენ. ეხლა ამისი არაღიარება იქნებოდა საგანმანათლებლო დაწესებულებების მხრიდან ნამდვილად დიდი უმადურობა, იმიტომ რომ ყველაფერი, რასაც თქვენ აკეთებთ, მე დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი ყველას ერთიანი ძალისხმევით, თქვენი მეთაურობით მიგვიყვანს იქამდე, რომ პრაქტიკულად ყველა ქართველი მეზღვაური ათვისებული და კმაყოფილი იქნება. და გარდა ამისა რეიტინგი აიწევს. დაგვრჩა ცოტა ჩავიბარეთ ასე რომ თქვა ძალიან ძიმე სიტუაცია, როდესაც ქართული კომპეტენციის სერტიფიკატის აღიარება შეუჩერა ევროპის უსაფრთხოების საზღვაო სააგენტომ და ქართული დიპლომები არ იყო აღიარებული ევროპის დროშებისათვის. ძალიან ცუდი იმიჯი შეიქმნა საქართველოზე, რომ აქ საზღვაო განათლება საერთოდ არც არსებობდა. 2012 წელს ჰქონდა აუდიტი ევროპის უსაფრთხოების საზღვაო სააგენტოს მიერ და 2013 წელს ჩვენ დავიბრუნეთ აღიარება, მაგრამ ეს პერიოდი აუცილებლად თავიდან რომ მოვიპოვოთ ჩვენ ნდობა და დამერწმუნოთ უკვე ვარ ჩვენ იმ დონეზე, რომ ბევრი საზღვაო ადმინისტრაცია ძალიან ნდობით გვიყურებს. აი მაგალითად ავსტრალიასთან გაფორმებული მემორანდუმი, რომ ქართულ მეზღვაურს უკვე შეუძლია ავსტრალიის დროშებზე დასაქმება, გვაქვს მოლაპარაკება დიდ ბრიტანეთთან, რომელიც არ ყოფილა საქართველოს ისტორიაში. ავსტრალია არის საზღვაო ინდუსტრიის ქვეყანა, რომელზეც სწორებას აკეთებს სხვა და ბევრი საზღვაო წარმატებული ქვეყნები. ამიტომ იმათი აღიარება დამერწმუნად ნამდვილად ბევრს ნიშნავს. რა მინდა რომ თქვა, რომ მეზღვაურობა არ არის მხოლოდ ცოდნა, ეს არის ძალიან კომპლექსური პროფესია და ის მოიცავს არა მხოლოდ ცოდნას, არამედ შესაბამის უნარჩვევებს და ასევე ამ უნარჩვევების გარდა მეზღვაურს უნდა ქონდეს სწორი ღირებულებები, რომელსაც აუცილებლად დიდ ყურადღებას აქცევს გემთხველი. შეიძლება ძალიან ცოდნე მეზღვაური მინახავს, ძალიან კარგი კადეტი, უაღრესად მცოდნე, მაგრამ ვერ შეძლო მან გემზე მუშაობა, იმიტომ რომ მას სხვა უნართვისებები არ გააჩნდა და თუ ის რჩება შემდეგ დასაქმების გარეშე, რაღაცაში არის საქმე, დამერწმუნეთ, კომპანია თუ აღმოაჩენს, რომ ის არის ღირებული კადრი, ის აუცილებლად აგრძელებს მასთან მუშაობას. აბსოლუტურად ვეთანხმები ქალბატონ ნინოს, აბსოლუტურად. ნათია ფიქრობ, რომ ისე როგორც ადგილობრივი შრომის ბაზარზე, ასევე საზღვაო შრომის ბაზარზე ძალიან მნიშვნელოვანი არის
მნიშვნელობა ენიჭება შრომით ხარდაჭერას და ამ სერვისების განვითარებას. იმიტომ რომ შესაძლებელი არის გემზე წავიდა ადამიანი, რაღაც პერიოდი გაჩერება მოუწია და მისი ხელმეორე დაბრუნება ზღვაში გარკვეულ სირთულეებთან არის დაკავშირებული. ზუსტად მაგას გულისხმობდი ჩემს წინა კითხვაში. მაგითო ამბობ თქვენი კითხვის პროფესიულების გაძლიერება და ამაზეც აუცილებლად ფიქრობ სააგენტო და აუცილებლად ჩვენ ამ შედეგებს პროფესიული კავშირების გათანა. კარგი. ამ შემთხვევაში ასევე სახელმწიფო სერვისები უნდა არსებობდეს ხარდაჭერითი იმისათვის რომ ამ ადამიანების გადამზადება იყოს ან მოკლევადიანი ტრენინგები ან ხელახლა მომზადება იმისათვის რომ ის თავიდან წავიდეს ზღვაში ან სფეროს დაუბრუნდეს რაც მის თავიდანვე მისი პროფესია იყო, იმიტომ რომ ესეთაც ბლომად ეს ხო ისედაც ხდება, ანუ თუ რაღაცა დროის მანძილზე მას არ ქონია საზღვაო პრაქტიკა, ის რესერტიფიცირებას, გადამზადების კურსზე ქვემდებარება და მერე ხელახლა, ანუ ამასთან წვდომას საუბრობ, რომ გაიზარდოს, სწორედ თუ ნებას დაამთავრთ, მე მაინც ვიტყვი, რომ თავარი პრობლემა, ანუ ყველაზე დიდი პრობლემა ალბათ არის ის, რომ საქართველოში არ არსებობენ გემთმფლობელი კომპანიები. საქართველოში არ არსებობს ქართული გემთმფლობელი კომპანიები, ხო? და აქედან გამომდინარე, მერე უკვე აქედან გამომდინარეობს ყველა ის პრობლემა, რომელსაც ჩვენ ვეჯახებით. თუმცა აქვე ვიტყვი, რომ უდიდესი მეზღვაურის მომწოდებული ქვეყანა, როგორც არის ფილიპინები და ყავს 240,000 მეზღვაური, შეიძლება არც ერთი არ იყოს თავის კომპანიაში დასაქმებული და ყველა არის საერთაშორისო საზღვაო ბაზარზე დასაქმებული. 60% არის ფაქტობრივად ბაზარს თითქმის ათვისებული. დიახ, აქედან გამომდინარე შეიძლება ვთქვათ, რომ არ არის შეიძლება აუცილებელი, რომ კარგია, რა თქმა უნდა. თუმცა სახელმწიფო პოლიტიკა არის სხვა გაცილებით მასშტაბური და მას პირველად რომ ფილიპინელებმა დაიწყეს აი ამ კუთხით მუშაობა, ძალიან ბევრი პროფესიული სასწავლებლები გაიხსნა, მათი დაფინანსება გაიზარდა, ასევე ბევრი ხელშეწყობი პროექტები იყო და პლუს ამას ძალიან ბევრი გემთმლობელი ჩაერთო აი ამ პროცესში. ამიტომ კიდევ ერთხელ ამბობ, ძალიან დიდი როლი არის და სახელმწიფო დრასაინტერესოა აღნიშნა წეღან ის ნაბიჯები ძალიან მნიშვნელოვანი არის, რაც გადაიდგა იგივე საგანმანათლებლო კუთხით, გასანვითარებლად ძალიან მისასალმებელია, რომ კერძო გარდა სახელმწიფო საპრწონეთ არსებობს კერძო სასწავლებლები, სადაც ასევე კვალიფიციური პერსონალი აძლევს შესაძლებლობას, რომ მიიღოს მართლა ძალიან კარგი განათლება და არსებობს ადამიანები, რომლებიც მზად არიან, რომ მეზღვაურთა დასაქმების ხელშესაწყობად მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაგან. თუმცა ასევე ვიტყვი, რომ ჩვენთვის როგორც დასაქმების სააგენტოსთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის და ვიცით, რომ სააგენტოსთვისაც და ყველა ჩვენი თაგანისთვის პრინციპში სტუდიაში ვინც ვართ, ვხედავთ მომსახურე სფეროს კომპონენტიც, იმიტომ რომ საკმაოდ მზარდი არის მოთხოვნა იგივე საკრუიზო ლაინერებზე დასაქმების კუთხით და ფიქრობ, რომ ეს ნიშა ამ ნიშის ათვისებაზე უკვე უნდა დავიწყოთ ძალიან მასშტაბურად ფიქრი. გაგვთ გეგმები ბატონ თემურ, რასაც თქვათ ეხა დაიწყებთ ამ კუთხით კიდევ რაიმე კვლევას, რაც რაღაც კონკრეტულ შედეგზე უფრო მეტად იქნება ორიენტირებული, მე რაღაც შეჯამებისკენ მინდა წავიდეთ, რომ თან დავასრულოთ ეს. რაც შეეხება კვლევას, გეტყვით, რომ იმ პროექტის ფარგლებში, რომ იმედია, რომ გრანტს მივიღოთ, გრანტის მიღების შემდგომ გვექნება შესაძლებლობა რეალურად სიღრმისეული კვლევა ჩავატაროთ საზღვაო შრომის ბაზრის, რომელიც გამოავლენს უკვე კონკრეტულ დამსაქმებლებს, კონკრეტულ პროფესიებით და ამ პროფესიების უკან თუ რა მოთხოვნები დგას, ანუ რა კვალიფიკაცია უნდა იყოს, რა კვალიფიკაციას უნდა აკმაყოფილებდეს ადამიანი, რომ დასაქმდეს გემზე. აქცენტი გაკეთდება, ძირითადი აქცენტი საკრუიზო ლაინერებზე, იმიტომ რომ ფიქრობ, რომ ჩვენ განსაკუთრებით აჭარას, მაშინ როცა ტურიზმის ინდუსტრია აქ განვითარებული არის და ამ პატარა ქალაქში არის თავმოყრილი ძალიან ბევრი ბრენდული სასტუმრო, რომელიც კარგის მანიშნებელი არის იგივე გემთმლობელებისთვის, თან ისეთი გემთმლობელების კომპანიებისთვისაც, თუნდაც როგორც კარნივალი არიან კარიბიანი, რომელიც ყველაზე დიდი დამსაქმებლები არიან საზღვაო შრომის ბაზარზე და მათთვის იქნება გარკვეული ეგ მანიშნებელი იმისა, რომ ჩვენიდან
სამუშაო ძალა დაასაქმონ მათთან. თუმცა ამავდროულად ვამბობ, რომ მნიშვნელოვანია გრუინგული კომპანიების ხელშეწყობა მოხდეს, იმიტომ რომ სწორედ მათ უნდა დაამყარონ ამ გემთლობელებთან და shipping management-თან. სამწუხაროდ დღეს ვერც ერთი დამსაქმებელი ვერ მოვიყვანეთ ეთერში, ვისაც კი ჩემი პროდიუსერი არ დაუკავშირდა, შეიძლება არიან კომპანიები, რომლებიც გამორჩა მხედველობიდან, მაგრამ ძალიან ბევრს დაურეკეთ და რაღაცა 2 დღის განმავლობაში ეს მოლაპარაკებები იყო უშედეგო. რატომღაც და თან ხო ეს არ არის პირველი ეთერი, როცა ამაზე ვსაუბრობთ. არასდროს არ არის ამზადი იმისთვის, რომ მოვიდნენ და რაღაცა ესე ისაუბროთ. უფრო მეტად ჩაერთვებიან, დარწმუნებული ვარ და მე კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ეს არის მთავარი ძარღვი დასაქმებაში, შუამავალი რგოლი და რამდენად სწორად განხორციელდება საშუალო მომსახურება, იმდენად კარგი შედეგი გვექნება ჩვენ. შესაბამისად ამ ადამიანების мотиваციას, ამ კომპანიების სტანდარტების შესაბამისი გარემოს შექმნას აქვს არსებითად დიდი მნიშვნელობა. ასევე ჩვენი კუთხით, დასაქმების სააგენტოს კუთხით, ვიტყვით, ჩვენთვის მნიშვნელოვანი არის ეს ყველაფერი, იმიტომ რომ პირველ რიგში როგორც კი ჩვენ ერთის მხრივ ძალიან დიდ რესურსს ხსნით საზღვაო კუთხით და საზღვაო შრომის ბაზარზე, იგივე საკრუიზო ლაინერებზე, იმიტომ რომ 5000 კაციან ლაინერზე დაახლოებით 2000-მდე სამუშაო პერსონალი ემსახურება ამ 5000 კაციან ლაინერზე და მართლა დიდი არის მოთხოვნა აქ. თუმცა ეს ადამიანები რო დასაქმდნენ, აუცილებელია რომ ქონდეთ მსგავს მიმართულება, შესაბამისი კვალიფიკაცია, რასაკვირველია და სამუშაო გამოცდილება. აქედან გამომდინარე, გარკვეული დეფიციტი ადგილობრივ შრომის ბაზარზე გაჩნდება თან იმ ფონზე, როცა ისეთაც დიდი გვაქვს მოთხოვნა მიწოდება შორის დისბალანსი. სწორედ ამიტომ ვამბობ, რომ დასაქმების სააგენტოს როლი აქ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოახდინოს ეს იმდენად ზომიერად, რომ ადგილობრივ ბაზარზე არ იყოს რაღაცა კატასტროფული დეფიციტი და ამ დროს ჩვენ რეალურად გემთლობელს მივაწოდეთ კვალიფიციური მუშახელი. ამის საჭირო არის საგანმანათლებლო მოდულების შემუშავება, გამოცდილების მიღება, რომ ახალი ექსპერიმენტები არ ვაკეთოთ, იგივე language lab-ის გაკეთება, რომელიც პროექტი გვაქვს განსაზღვრული, სადაც არა მხოლოდ ბევრი ცენტრი არის უცხოენის შემსწავლელი, რომელიც ზოგად სასაუბრო ენას ასწავლის, ხო? ან ზოგად ინგლისურ უცხო ენას ასწავლის. ძალიან მნიშვნელოვანი არის ვიწრო პროფესიული მიმართულებითი უცხო ენის მოდულების შემუშავება და ამ კუთხით სწავლება. ფიქრობ, რაც ერთიორად გაუმჯობესდა და სუმართ მასპინძლობის სფერო კიდევ ჩვენ გვაქვს გამოცდილება, არის უკვე რესურსი და ფიქრობ, რომ ძალიან კარგი ხმამაღალი ნაბიჯით შეგვიძლია გადავშევიდეთ ამ საკრუიზო მიმართულებაში და ამის რესურსი არის. და ფიქრობ, რომ ჩვენ მეგობრებისგან ცირეს დავამატებ უბრალოდ, რომ ნამდვილად ერთ-ერთი კომპანია, როდესაც სტუმრობდა ბათუმს, თვითონ აღნიშნა, რომ საკმაოდ დიდი პოტენციალია, რომ თქვენთან იყოს საკრუიზო გემებზე დასაქმებული პერსონალის მოწოდება. და ქონდა ასე რომ ვთქვათ, მოვიძიეთ რამოდენიმე კადრი, ჩავატარეთ გასაუბრება, თვითონაც ჩაუტარეს გასაუბრება და აი აღფრთოვანდნენ ისეთი კადრები გვყავს, ასე რომ ნამდვილად ასათვისებელია ის მიმართულება და ნამდვილად საკმაოდ დიდი დასაქმების პერსპექტივა და პოტენციალია ამ მიმართულებაში. კარგი ანაზღაურებით ასე. ანაზღაურების პირობებში კი ბატონო, ხაბატონ თეონას დიახ და 500 ადამიანის რაც მართლა არ არის დიდი ციფრი, დამერწმუნეთ და სადღაც წელიწადში როცა დავიწყოთ პროექტს, დავინახავთ, რომ ამ გადაცემაში რაზეც საუბრობდით, ის შედეგი გვექნება, რომ ძალიან გაგვეღიმება. გულისხმობ რას, 500 ადამიანის დასაქმება დიდი ციფრი არ არის. თუმცა $2000 რო იანგარიშო საშუალო ანაზღაურება, ეგ ნიშნავს რეგიონში ყოველთვიურად $1,000,000 გზავნილის გაკეთებას, რაც არის ჩვენი ეკონომიკისთვის ძალიან მნიშვნელოვანი. თუმცა არ არის ხოლმე ხშირად ასე რაღაცა $1000, $1200, ხო, საშუალოდ მაინც დაბალი რგოლი რა ამ თანხის სანაცვლოდ მიდის ხოლმე თვეობით. ძალიან შეშინებული ის არის, აი რაღაცა ფონი და რეალურად არ არის ასეთი კატასტროფული ფონი. მე მინდა რომ ჩვენმა მაყურებელმა დღეს დაინახოს, რომ ადამიანები სხვადასხვა მიმართულების წარმომადგენლები, ხო? ხატო ნინო, რომელიც საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს წარმოადგენს. მე ამ შემთხვევაში ერთ-ერთ საზღვაო საგამართლებლო დაწესებულებას, ბატონი თემური დასაქმების სააგენტოს, ხო? ქალბატონი თეონა აგერ კიდევ ერთ უმაღლეს საგამართლებლო დაწესებულებას საზღვაოს, ხო? ანუ მე მინდა რომ ამ გადაცემის შემდეგ აჭარის მოსახლეობას დარჩეს ოპტიმისტური განწყობა, საქართველოს მოსახლეობას დარჩეს ოპტიმისტური განწყობა და
ყველამ დაინახოს ის რომ გადადგმულია ძალიან სერიოზული და ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები. თუნდაც დასაქმების სააგენტოს ეს ინიციატივა საკრუიზო ხომალდებზე დასაქმებასთან დაკავშირებით, თუნდაც ის ძალიან ბევრი აგური, რომელიც საზღვაო ტრანსპორტის სააგენტომ დადო ამ უზარმაზარი, რა ვიცი, შენობის აშენებისას, რომელსაც ქვია თანამედროვე ქართული საზღვაო დარგი, თანამედროვე ქართული საზღვაო სფერო. ანუ პრობლემა ძალიან ბევრია, მაგრამ თითოეული ჩვენთაგანი ძალისხმევას არ იშურებს იმისთვის, რომ ეს პრობლემები გადაიჭრას და მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველა ჩვენი ძალისხმევა აუცილებლად დამთავრდება ძალიან პოზიტიური შედეგით, იმიტომ რომ დღეს ჩვენ უკვე შეგვიძლია ეს ვივარაუდოთ. მადლობა, ქალბატონ თეონასთან მექნება ბოლო კითხვა და რაღაც ერთგვარი შეჯამებასავით მინდა რომ გააკეთოთ, აი ქალბატონი ნათია საუბრობდა ხო, რომ ძალისხმევა არ უნდა დავიშუროთ. თქვენ როგორ ფიქრობთ, საით უნდა იყოს ყველაზე მეტი ძალისხმევა მიმართული დღეს იმისთვის, რომ საზღვაო შრომა იყოს მეტად დაფასებული, მეტად უსაფრთხო და ხელმისაწვდომი? რა თქმა უნდა, მე ვეთანხმები ქალბატონ ნათიას, რომ ჩვენ ყველა ძალიან ბევრს მუშაობთ და ეს საქმიანობა უნდა იყოს კომპლექსური, ამაში უნდა იყოს ჩართული საზღვაო სასწავლებელი, უმაღლესი სასწავლებელი, პროფესიული, საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო ძალიან ბევრ საქმეს და ძალიან ბევრ კარგ ნაბიჯებს გამს ამ მიმართულებით და მე დარწმუნებული ვარ, რომ პირველ რიგში ჩვენ უნდა ყოველთვის ვფიქროთ სწავლების ხარისხის გაუმჯობესებაზე. ეს არის ჩვენი პრიორიტეტი. აუცილებლად უნდა ვისწავლოთ ჩვენი უცხოელი პარტნიორებისგან გამოცდილი და იმ ხალხისგან, ვისთანაც საქმდებიან ჩვენი მეზღვაურები. ამიტომ ჩვენ ვცდილობთ გაცვლითი პროგრამები შევთავაზოთ ჩვენ სტუდენტებს წელს, მაგალითად, უპრეცედენტო რაოდენობა გაცვლითი პროგრამები გვაქვს ჩვენ აკადემიაში, 20 სტუდენტი მიემგზავრება საზღვარგარეთ, 10 აკადემიური პერსონალი და ძალიან ბევრი მოწვეული უცხოელი პედაგოგი ეწვევა აკადემიას ღია ლექციები და ეს არის ის გამოცდილება, რომელსაც ჩვენ გამოვიყენებთ ჩვენი ხარისხის გაუმჯობესებისთვის და ჩვენი უკეთესი მეზღვაურების გაზრდისთვის. და მე ისე ვერ დავამთავრებ გადაცემას, რომ არ კითხოთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ახლა ჩემს ირგვლივ მეგობრებიც, მათ შორის უბრალოდ ნაცნობებიც რაღაცა ხშირად მესმის ამ ბოლო დროს ეს, რომ ძალიან გაძვირებულია დოკუმენტაციის შეგროვება, სერტიფიკატების გამოცვლა, განახლება, სამუშაო სერტიფიკატების და საკმაოდ სოლიდურ თანხებთან არის დაკავშირებული. არ აქვს მნიშვნელობა ის პირველად მიდის ნაოსნობაში თუ ის უკვე რაღაცა წლების გამოცდილების მქონია, რაღაცა ძალიან სოლიდურ თანხებთან არის დაკავშირებული. რაზე არის ეს დამოკიდებული? ეს გარდაუვალი პროცესია თუ რაღაცა კონკრეტული სუბიექტების არ ვიცი, რაღაცა მიდგომებში არის პრობლემა? რა თქმა უნდა, საზღვაო ტრანსპორტის სააგენტო არ არეგულირებს წვრთნის ღირებულებას, თუმცა მინდა აღვნიშნო, რომ ყველა საზღვაო წვრთნა არის საკმაოდ ძვირად ღირებული, იქიდან გამომდინარე, ეს არ არის მხოლოდ თეორიული სწავლება და ეს არის პრაქტიკული სწავლებაც. ყოველი წვრთნის და ყოველ ტრენინგისას აუცილებელია გამოყენებული იქნას სხვადასხვა ინვენტარი. აუცილებელია ხანძარ მაქრები იყოს გამოყენებული, აუცილებელი არის სამედიცინო მულიაჟები იყოს გამოყენებული, სადაც მეზღვაური სწავლობს სამედიცინო მომსახურებას. აუცილებელია სხვადასხვა სიმულატორების ზეწვრთნა, რომელიც საკმაოდ ძვირად ღირებულია და ჩვენ, როდესაც ევროპის საზღვაო უსაფრთხოების სააგენტოს აუდიტი გქონდა და მათ ნახეს ჩვენი წვრთნების ღირებულებები, მათ გაუჩნდათ ეჭვი, რომ აქ სრულყოფილი წვრთნა არ მიმდინარეობს, იმიტომ რომ 50 დაასლა, რა არ არსებობს, რომ წვრთნა ჩაუტარდეს მეზღვაურს. და ყველა მეზღვაურს შეუძლია ნახოს, რა ღირს წვრთნები სხვა ქვეყნებში, თუნდ ჩვენს მეზობელ უკრაინაში, თუნდ თურქეთში. სოციალური ფონი გვაქვს ჩვენ ძალიან ვერ ჩაატარებს სიტყვის დასრულება ამ წვრთნას იმ ღირებულებად, თუ ამ ყველა ინვენტარის გამოყენება მოგიწევს წვრთნის დროს. ამიტომ მოხდა ამის მე ვფიქრობ გაძვირება, თუმცა ეს არის კიდევ მინდა აღვნიშნო საზღვაო ტრანსპორტის სააგენტოს რეგულირების სფეროა. დასაგებია, მადლობა, დიახ, თქვენ გსურდათ. დიახ, მე მინდა დავამატო, რომ დიახ, მოიმატა ფასები გაიზარდა და როგორც ქალბატონინო აღნიშნა, ეს არის დაკავშირებული იმასთან, რომ ძალიან ძვირად ღირებული არის საზღვაო განათლება და საზღვაო წვრთნა. თუ გინდა რომ ჩაატარო ის რეალურად და მაღალ ხარისხის დაცვით. მაგრამ თუმცა საზღვაო აკადემიამ მოახერხა ის, რომ თავისი სტუდენტებისთვის შესთავაზა უფასოდ საბაზისო სერტიფიკატების წვრთნების გავლა. სტუდენტებისთვისაც თუ კურსდამთავრებულებისთვისაც უკვე რომლებიც პრაქტიკას ეწევიან დიდი ხანია. თუ მხოლოდ სტუდენტებისთვის?
მე ზუსტად ვერ გიპასუხებთ ამაზე, ვიცი რომ ზუსტად სტუდენტებისთვის იყო წელს უფასოდ, თუმცა მაგას დავაზუსტებთ, შეგიძლიათ დაზუსტოთ ეს ინფორმაცია. სტუდენტებისთვის პირველად უწევთ კადეტად გემზე წასვლა და აუცილებელი რაც ჭირდება იმ პერიოდისთვის, იმას თავაზობს მე ასე კი. ბათუმის რეგაციის სასწავლო უნივერსიტეტი მაგალითად ამ საკითხს არეგულირებს ისე რომ თავის კურსდამთავრებულებისთვის, რომლებიც მოდიან სერტიფიკატების ასაღებად, მას აქვს ფიქსირებული პროცენტული შეღავათი. გარდა ამისა, ყველა მეზღვაურისთვის, რომელიც 55 წელს ზევით ასაკის არის, სერტიფიკატების პაკეტზე არის 50%-იანი ფასდაკლება. შესაბამისად, ჩვენ ვცდილობთ მაქსიმალურად, რაც ჩვენს ძალაშია, შევუწყოთ ხელი მოქმედ მეზღვაურებს, იმიტომ რომ რეალურად მართლა ძალიან ძვირია. თუმცა, როგორც ქალბატონმა სამართლიანად აღნიშნა, თვითონ წვრთნებიც ნამდვილად ძალიან ძვირია და შესაბამისად მათ ჭირდება ძალიან მძლავრი ფინანსური უზრუნველყოფა. თუმცა მე დავამატებ ძალიან მოკლედ ბატონ თემურ დასასრულისკენ დაწავიდეთ. თუკი ჩვენ საკრუიზო ლაინერებს სამუშაო ძალას მიმართავთ, ამ შემთხვევაში მათ მოუწევთ ამ გადასამზადებელი კურსის გავლა და დარწმუნებული ვარ, რომ ამ მოცულობაში ეგ ფასები დაიწევს, იმიტომ რომ რაოდენობა გაიზრდება მომხმარებლების და უნივერსიტეტს სასწავლებლებს. ხადია თან იქ სერტიფიკატების რაოდენობაც განსხვავებული იქნება შედარებით მცირე. იქ რა თქმა უნდა, მან მე ასე დავინახე, რომ დღევანდელ ეთერში გამოიკვეთა ის, რომ თავარი პრობლემა უბრალოდ საზრუნავი, ძალისხმევა, რაც ქალბატონმა ნათიამ თქვა, ძალიან უნდა იყოს განათლებისკენ უფრო მეტად მიმართული და რაზეც ქალბატონი თეონა საუბრობდა და განათლება არა მხოლოდ თეორიულად, პრაქტიკულადაც და იმდენად რომ აი ეგრეთ კადეტების პრობლემაც იყოს გადაჭრილი, რომ არავის არ ეზარებოდეს ამათი წაყვანა იმისთვის, რომ რაღაცა პრაქტიკული გამოცდილება შეიძინოს და შემდგომ რაღაცა განვითარების საშუალება მიეცეს. ამიტომ მე იმედი მაქვს, რომ კონვენცია, რომელსაც 21 წელში ხო თუ არ ვცდები ველოდებით მაქსიმალური ვადა 2021-ში 21 იქნება მაქსიმალური, როდესაც ჩვენც მივიღებთ შემოწმებას და ეს იქნება სრულად შევუერთდებით და უკვე მიმდინარე წლის აპრილში სტრატეგიული დოკუმენტი, რომელსაც ასეთი მოთმინებით ველოდებით, ეს იქნება რაღაცა წინ გადადგმული ნაბიჯი, რაც გაამარტივებს მეზღვაურის დასაქმებასაც და მის უსაფრთხო ნაოსნობასაც. დღევანდელი საზოგადოებრივი პოზიცია ამით დასრულებულია. ჩვენ ერთმანეთს ზუსტად პარასკევს შევხვდებით. მადლობთ რომ გიყურეთ.